ჩემი ერთ წუთებს ის დაუთმო იმ თემას, რომელიც არის ჩემთვის მეტად პრობლემატური და ალბათ საზოგადოებისათვის მეტად აქტუალური თემა. ეს არის ადამიანური ურთიერთობები და ინდივიდის დამოკიდებულება და ზოგადად არსებობა ჩვენს სივრცეში. ფიქრობ, დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე ადამიანური ურთიერთობები მეტად გაცილებული არის და გაქოვებული არის. ეს განპირობებულია, რა თქმა უნდა, იმ პრობლემებიდან, რაც დღეს პოლიტიკურ, ეკონომიკურ თუ სოციალური მიმართულებით არსებობს. Тумца ამის მიუხედავად მე მაინც მიმაჩნია რომ შეიძლება ერთმანეთს თუ კი გაუღიმებთ, მეც თითქოს და მეც კეთილშობილო საქმეს გავაკეთებთ, მეტად უკეთეს ცხოვრებას გავხდით საქართველოში და გავხდით ერთმანეთს. ვისურვებდი რა თქმა უნდა რომ გვესწავლოს ურთიერთპატევისება, რაც დღეს სამწუხაროდ აკლია თეორიულ საზოგადოებას და თითოეულ ადამიანს. ეს არ უნდა და ეს არ უნდა გამოვლინდეს მხოლოდ და მხოლოდ სუფრაზე ჭიქის მიჭახუნებით და კარგი ხელის შემოწმებით. Da ვისურვებდი რომ გვეცხოვროს უფრო ლაღად, უფრო ღიმილიანად. Ასევე კიდევ ერთი მომენტი რაც არის ძალიან პრობლემატური და სატკივარი ჩემთვის, ეს არის საზოგადოების კონფორმიზმი. Მე ვისურვებდი რომ ადამიანები უფრო მეტად გამოფხიზნენ, ვიყოდეს ერთმანეთი და ჩავიყრათ ერთმანეთი გულში.